დღევანდელ თარიღთან დაკავშირებით წარჩინებულ და სოციალურად დაუცველ მოსწავლეებს საკრებულოში უმასპინძლეს. ფრაქცია ქართული ოცნების წევრებმა მე-9 კლასის 51 მოსწავლეს საჩუქრები გადასცეს. დღესვე ეს ბავშვები ოპერისა და ბალეტის თეატრის განახლებულ შენობას დაათვალიერებენ, მათთვის რამდენიმე ღონისძიებას გეგმავს კერძო კომპანიებიც. ჩვენ დღეს გავაცანეთ საკრებულოს მუშაობა, დავაჯილდოვეთ მოსწავლეები და პედაგოგები დღევანდელ დღესთან დაკავშირებით, შემდეგ მივდივართ საქართველოს პარლამენტში, შემდეგ წავალთ ოპერისა და ბალეტის თეატრში, ხოლო შემდეგ უმასპინძლებს ჯინოქერე დაის და მთელი დღის განმავლობაში მოსწავლე ახალგაზრდება გაატარებენ თავისუფალ დროს. მოხარული ვარ, რომ თბილისის საკრებულომ გადაწყვიტა ჩვენთვის ბავშვებისთვის ასეთი ძალიან კარგი ღონისძიებაში ჩართვა. მოხარული ვარ, ძალიან მომწონს ამგვარი პროექტები და ძალიან რასაც ვგეგმავთ ამ დღის განმავლობაში, ვფიქრობ, რომ ძალიან ნაყოფიერი და სასიამოვნო დღე გამოვა.